ხო ნახავთ ერთ აპლიკაციას, რომელიც დახმარებით შეიძლება აუდიო ჩანეტებს გაკეთება და მისი საჭიროებას მოჭრა საჭირო ზომას. ეს არის voice recorder-ი, შეიძლება ამის გადმოწერა Chrome-ის აპლიკაციების მაღაზიიდან. Და პრინციპში შეიძლება მისამართი შენახვას და აქედან შესვლა. ჩანეტის გასაკეთებლად დააჭერთ ამ ფილებს და წაიკითხავთ საჭირო ტექსტს, მაგალითად A, B, G. Ეს არის ჩვენი ჩატარებული, მოვისმინოთ. A, B, G. როგორც ხედავთ, ეს მონაკვეთია ლურჯად რაც აჩვენებს, არის მონიშნული და Save-ს რო დავაჭერთ, დამუშავებს. და ერთხელაც რო დავაჭერთ, შეგვიძლია შევინახოთ ჩვენს კომპიუტერზე ნებისმიერ საქაღალდში. ასევე ამ პროგრამასთვის აქვს კარგი, რომ შეგიძლიათ მონიშნოთ ეს მონაკვეთი კონკრეტულად, რომელიც გინდათ რომ შეინახოთ. მაგალითად. A ცალკე მარტო არ შევინახოთ, ხო? ისევ დავაჭერთ Save-ს. და შევინახოთ საქაღალდში. აქ შეიძლება მარტო 7 წუთის ჩატარება ესეც გაიწოდოს. პრინციპში სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის.